მოკლედ ახლა მეგობრებო, ღამე ეს მივაყენეთ უკვე დაბნელდა, აღარ გადავიღეთ, იმიტომ რომ უკვე სიბნელეში კარგად არ ჩანდა და დღეს დავაყენებთ აი ამ მოლდინგებს, რაც აკლია, აი აქაც ამ დეტალებს, რაც შავად შევღებეთ, გავაშავეთ. კიდე რავი შეღებილი მთლიანად გარედან არ მიჩვენებია. აი ეს არის როგორც გამოვიდა. ეხლა წავიდეთ უკვე და დავაყენოთ მოლდინგები, ხო კიდე ფარს რაც შეეხება რა. და კიდე ხო რა უნდა მეჩვენებინა. აი ეს დეტალებიც სარკის ხუფებიც შევღებეთ ჩავად და ამ ყველაფერს ახლა მივაყენებთ რა. ესეც შემდეგი დღე მეგობრებო, ეხლა მივდივართ კონდენსიონერის დასატენად. სანამ შევუშვებთ ფრეონს სისტემაში, რა თქმა უნდა შემოწმდეს და წნევით უნდა შევუშვათ ჰაერი. იმედია არსაიდან არაფერი არ გააპარებს და ყველაფერი რიგზე იქნება და უკვე შემდეგ ჩავასხავთ ფრეონს. და აი მივედით. იმედია დიდი ხანი ლოდინი არ მოგვიწევს. 1 hour later. ახლა შევუშვით ჰაერი წნევით 18 ბარია. და ნახავთ იმედი არ გააპარებს. წნევას არ იკავებს, ესე იგი გააპარა. ანუ ფრეონის ჩასხმასაც აზრი არ აქვს. რო გავიგოთ საიდან აპარებს, რომელი შლანგიდან ან რომელი გადაბნიდან უნდა ჩავასხათ ფრეონთან ერთად ფოსფორი. ფრეონს პიგმენტი არ აქვს და ფოსფორი გამოაჩენს საიდან აპარებს წესით. მოკლედ ჩავასხით ფრეონი ფოსფორთან ერთად და ეხლა უნდა ვიარო 1-2-3 საათი იმისთვის რომ გამოჩნდეს რომელ გადაბმაში, რომელი შლანგიდან თუ აი საიდან აპარებს ფრეონი. უნდა მივიდე მე ისევ ამ ბიჭებთან, ხელოსნებთან და უკვე დავაკვირდეთ, ანუ ფოსფორმა უნდა გამოჟონოს იმ ადგილიდან, საიდანაც აპარებს. Many hours later. ეხლა მინდა შევეხო კონდიციონერის თემას რა. მე და გიო მისულები ვიყავით, ნახავდით კადრებსაც. აპარებდა საიდანღაც, მოკლედ ვერ გავიგეთ, ჩავასხით ფოსფორი და სინამდვილეში მაინც ვერ გავიგეთ რეალურად საიდან აპარებდა რა. ერთადერთი ვარიანტი რაც გავაკეთეთ, ის გავაკეთეთ რომ თვითონ აი მთლიანად თუ სადმე გადასაჭერი ქონდა ალუმინის ტრუბკები, ყველაფერი თავიდან რაღაცები გადაუჭირეთ, ანუ ფიქრობდით რომ გადაჭერილი იყო ისედაც დარწმუნებული იყო, მაგრამ მაინც კიდე რაღაცა ძალით კიდე გადაუჭირეთ, სანამ გადაწყდებოდა მოკლედ ეს ბოკლები და ჩასხმის მერე, ფრეონის ჩასხმის მერე, მოკლედ რავი გაამართლა და მუშაობს რა, ხო და ანუ ეს პრობლემაც მოაგვარეთ რა. უკვე რაღაც იმას ვფიქრობდი, რომ რაღაც კონდიციონერის კომპრესორის ბრალი ხო არ იყო, საიდანვე ხო არ აპარებდა, მაგრამ ნუ გადავშით ამ ნაწილში და მოკლედ ეს თემა მოაგვარეთ. ეხლა მინდა შევეხო ფარების თემას. შეიძლება წინა სერიებშიც არ ვიცი რა, ანუ იმდენი ვიდეო გვაქვს გადაღებული და დასამონტაჟებელია, რომ შეიძლება მქონდეს ნათქვამი, მაგრამ კიდევ ერთხელ გავმეორდებ. ფარებს ძალიან გავწვავდით, მოკლედ ის ფარები ამ კողომო რა. როგორც მოგეხსენებთ, ამას აქვს LCI ფარები, რომელიც აქვს საკმაოდ ძვირი ღირს. თავიდან გადაწყვეტეთ, რომ ორივე ფარი ტაივანი გვეყიდა და ტაივანი ჩინური მოკლედ ერთი არის, გვეყიდა და დაგვეყენებინა, დავაყენეთ ყველაფერი, დავაზაზორეთ და რო ჩავაერთეთ შტეკერები, მოკლედ ფარები არ აითო. და მოკლედ ერთი დღე დაგვჭირდა პროგრამირებაზე ხელოსანთან, მიყვანილი ყავდა ელექტრიდან, თან საკმაოდ კარგი ბიჭი არის, აი გადაყვა რასაც ქვია, მაგრამ რეალურად არ დაპროგრამდა და არ აინთო არც ერთი ფარი და ნუ მე როგორც მოვიძიე, თვითონ
ალიბაბას საიტზე ზუსტად ეს ფარები რაც იყიდება გამოწერით, რა შემოგონ მინიმუმ 10 უნდა გამოწერო, მოკლედ იქვე უწერია, რომ თუ პირობითად პრასტოი კომპლექტაციის არის და ანუ დაბალი კომპლექტაციის ფარები უყენია და გინდა აპგრეიდი, მაგ ავტომობილზე წავიდოდა, მაგრამ თუ სიტყვაზე ისედაც მაღალი კომპლექტაციის იყო და ამებს მივაყენებდით ამ ტაიგონებს, ნუ არ იმუშავებდი, იქაც წავიკითხე ეს და მოკლედ არ ინთება რა ეს ფარები. და რა გავაკეთეთ? მოვიძიე ვიღაც ტიპი, რომელსაც მითხრა რომ ჩამოგიტანო, 10 დღეში ჩამოვაო ფარებიო, ნუ პლუს მინუს რაღაც რამდენიმე დღე და გერმანიიდან ჩამოვატანინებო, მოკლედ ვიღაცა ბიძა ყავსო და მოკლედ ჩამომიტანსო. რეალურად ველოდეთ ამ ტიპს, კაი 3 კვირა ველოდე, აი დღეს ხვალდახვალაობი და მოკლედ ბოლოს უთხარი რომ ის ფული ბე რაღაც ნაწილი რაც მიოცი ის დამიბრუნე, მოკლედ ვერ მოდის ეს შენი ფარები და მოკლედ ფარების ფული ნაწილი დავიბრუნე. და უკვე დავიწყეთ eBay-ზე ძებნა ფარების, ფარები მოძებნე, ზოგი $1500 ყიდა, ზოგი $1000, მოკლედ რა ფასები ძალიან ისე უყავდა და საბოლოო ჯამში მივაგენეთ ერთ-ერთ ფარს, რომელიც ვჭირდებოდა მარცხენა მხარე, ბლოკების გარეშე, ჩვენი ბლოკები გადარჩენილი იყო, ხოლო ერთი ბლოკის LED იყო დაზიანებული და ეგ ბლოკი ცალკე შევიძინეთ 200 ლარად, ვიშოვეთ და მოკლედ ფარი შევუკვეთეთ. ფარი შეკვეთიდან წეს ფარი 2 კვირაში უნდა ჩამოსულიყო, მაგრამ რეალურად გაიწელა და კაი თითქმის ერთი თვე დაჭირდა ამ ფარის ჩამოსვლას და როგორც იქნა ჩამოგვივიდა ეს ფარიც. მოკლედ გადავაწყოთ ახლა ეს ბლოკები დაყენებული გვაქვს უკვე და ახლა გადავიდეთ ამ ფარების დაზაზორებაზე და მიყენებაზე რა. ამით ეს პრეისტორია, იმიტომ მოვყევი, რომ რეალურად ამ ავტომობილის გაკეთება ამ ფარების გამო გაგვეწელა, აი დაახლოებით მარტო 2 თვე შეიძლება ითქვას, აი თვენახევარზე უეჭველი მეტი მარტო ფარების პრობლემას ვერ ვაგვარებდით რა, იმიტომ რომ ვერ ვშოულობთ ამის ფარებს და მოკლედ საბოლოო ჯამში ნუ ერთი პლუსი ის არის, რომ ორიგინალი ფარები ექნება და კარგი არის და პლუს ამასობაში რომ გამბაჟების ვადამაც მოუწია და განვაბაჟეთ კიდევაც ავტომობილი და მოკლედ უკვე ახლა იმ ეტაპზე ვარ თუ უკვე ავსბოროთ მანქანა და იყოს 100%-ით მზად რა. ეს ფარი გამოწერეთ, აღდგენილია ყურები, აი აქ ესენი და აი ეს, მაგრამ ნუ რეალურად სრულიად დაუზიანებელი რო გვეყიდა $1200-დან $1300, $1500 ფარგლებში იყო ბლოკების გარეშე. და ეს ფარი რა დაგვიჯდა ბიძო? საკმაოდ რავი იაფად ჩაგვიوارდა ხელში, ესე გამოვიდა $450 ადგილზე შევიძინეთ ეს ფარი ბლოკების გარეშე და მოკლედ რა ვიცი, ახლა გვინდა რომ უკვე მივაყენოთ და დავაზაზოროთ რა. ფარები რომ მოვარგეთ, აი ბამპერი, აგერ რო ჩავსვათ. აი აქ დიდი ზაზორი აქვს, ანუ ამ ფარს უნდა აქეთკენ წამოწევო, აქეთ შემცირდეს, იქითაც რაც შეეხება. ასე რო ჩავსვათ, აქეთ ნორმალურად ზის, ეს ჩასასმელია, ესე, აქეთ ნორმალურად. ეხლა იქითა ფარს უნდა აქეთკენ წამოწევა. დავასლაბოთ ყველაფერი, წამოვლოთ ისე აქეთ. აქეთა ფარს კიდე ჭირდება რეგულირება, იმიტომ რომ აი აქეთკენ ცოტა აქეთ გამოწევას ითხოვს. ეხლა ეს საბურავი გუშლის ხელს რომ რეგულირებაში რა მოკლედ და უნდა ჩავხსნათ და საბურავი მოხსნით. მაგრამ დამერწმუნეთ რომ მაგრად მოუხდა. ეს როგორც გითხარით, ეს გამოვარდნილი და ეს ჩაჯდომაო და აივანი ახლა ცოტა უჭირს, ესეც ცოტა მივა, თავის ადგილზე იქნება მთლიანობაში, რავი ეს არის. მოდი ახლა ავანთოთ ფარები. ზაზურს რაც შეეხება, აქ შეგვიძლია ცოტა გავზარდოთ, არ არის პრობლემა და აქ კიდე როგორც გითხარით, ესე მიიწევა, იმიტომ რომ აქ ორი ცალი ბოლტი აქვია. ეხლა მივაყენოთ საბურავი და просто გამოვიყვანოთ გარეთ, ნახოთ აბა ერთი.
ეხლა ისევაც მოსახსნელი გვაქვს ეს ბამპერი, იმიტომ რომ პარკინგები გვაქვს ჩასაერთებელი, კიდე რა გვაქვს გიო? ბადეები და რაღაცეები. ხო, პარკინგები, ჰაერის შემშვები ეირდაგები, ეგრეთ წოდებული და კიდე დამცავი გვაქვს ზაშიტმის პლასმასის მისაყენებელი და მეგონი შეო რა. და პატრონები. ეხლა პარკინგები ჩავაერთეთ, მაგრამ აი ამას ვერ ვიხსენებთ სად მაგრდებოდა და არავი არსად არ აქვს და მოკლედ ალბათ მომიწერთ აგუგლული მოსვლა. აი ეს პარკინგები ჩავაერთეთ, 360-ის კამერაც ჩაერთებულია თავის პარკინგთან ერთად. წინ და უმანიკები გჭირდება კიდე რომ ჩავაერთეთ. უმანიკები, აია. სიგნალი. აია. რანათება აქვს. ეხლა ვაყენებთ პატკლინიკებს, ჯერ ასაწყობი არის ეს ქვედანაწილი. ეს და გიოაწყობს. ეს პატკლინიკი დავაყენეთ, მაგრამ აი ეს ბოლომდე რო ჯდება, აი აქეთ ამ ხარეს ცოტა ესეთ აი უსწორმასწოროთ არის, ამიტომ ეს ახლა ტაივანი რო არის, მაინც თავის ფორმები ვერ აქვს კარგად და აი ამას ესე თხლად, ძალიან თხლად ესე ჩავაჭრით და მე დავამაგრებ და ესეც უკვე იქნება სწორად და აღარ იქნება გამოფლაშური რა. მოგრე პლასტმასები დავაყენეთ, რაც ყოში და მოდი. და ხვალ გავაგზავნეთ განაჩენის მიყენებას. შემდეგი დღე არის ახლა მეგობრებო, დაგვაღამნო წინაზე, ახლა მოკლედ რა გვინდა რომ გავაკეთოთ. ესეც ნაყიდი გვაქვს, ქვედა ეგრეთ წოდებული ზაშიტმიკი, დამცავი, ზავის და ასასბორი გვაქვს რაღაცეები და ამისათვის უნდა ავიყვანოთ ისევ რობოტზე რომ შემაღლებულზე იქნება უფრო მარტივად ვიმუშაოთ რა.